ის რომ სასოთაფურიძე მიცის უამრავი შაბნელი საქმე ნაციონალურ ძრავობას და პირადად მიხეილ სარკიშვილის, მე მგონი ამაში ეჭვარავს არეპარება, ის იყო მარჯვენა ხელი ახალაიების კლანისა დანაშაულებრივი დაჯგუფებისა, რომელთა დავალებითაც ის საქმიანობდა და სხვა ავაზაკებთან და კრიმინალებთან ერთად ტერორში ყავდა სრულიად საქართველო. ამიტომ სოსოთოპურიძე მათ შორის გამოძიებისთვისაც ძალიან ღირებული მოწმეა და რა თქმა უნდა იგი იცით, რომ დღემდე იძებნება კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოში ადამიანთა უფლების მასობრივ დარღვევას ეხება და მე დარწმუნებული ვარ, რომ მან ბევრი რამ იცის სააკაშვილის და ნაციონალურობის შაუბნელ საქმეებზე. და საერთოდ საინტერესო პერსონაჟია და მე მოუწოდებ მას ილაპარაკოს ბევრი, საუბროს ბევრი ნაციონალურ ძრავობაზე, გამოამზეუროს უბედურება, რაც იქ ხდებოდა 2004-12 წლებში და ამიტომ ხელი შეუწყოს მათ შორის გამოძიების მიმდინარეობას და იქნებ ბევრი სიახლე გავიგოთ კრიმინალთან დაკავშირებით, რასაც ჩადიოდნენ ეს ადამიანები ამ წლებში. ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობაში შეგნით მიმდინარეობს დაუნდობელი ბრძოლა, რომელიც ეხება ერთ უმთავრეს რამეს. როგორმე ყველაზე შეღავათიან პირობებში ჩაიგდონ კეზერაშვილის მილიონები ხელში. აი ამ ფულის გულისთვის და ამ ფულით გატენილი ტომსიკის გულისთვის თავპირს ამტრევენ ერთმანეთს. კეზერაშვილმა ძალიან იაფად, როგორც ჩამოფასებული საქონელ დახზე გამოდებული, ისე ჩაიგდო ნაციონალური მოძრაობა ხელში. ახლა იბრძვიან იმისთვის, რომ იქ ამ ადამიანის ჭრდილქვეშ როგორმე მის სალაროში და მის უბეში ხელი ჩაყონ და იქიდან იქნებ ორი გროში ვინმეს გადმოუვარდეს. რომელიმე პარტიის დამპალდა ძირმომპალ ფანჩატურში იქნებ გადმოგორდეს ორი თეთრი მაინც. ამიტომ ახლა არის ერთი წიოკი თავპირს აგლეჯენ ერთმანეთს და ჩვენ რა თქმა უნდა ხელი უნდა შევწყოთ ამაში, ბუნებრივია ამ ადამიანებს და კარგად დავაკვირდეთ, როგორ შეიძლება მატერიალური სიკეთების მოხვეჭით გონება დაბნედილმა ადამიანებმა არ დაინდონ ერთმანეთ და არ დაინდონ ქვეყანა სხვადასხვაგვარად. აი ეს არის წამყვანი ოპოზიციური პარტიის ნამდვილი სახე. აი რასაც თქვენ ხა ხედავთ, თოფურიძე, ხაბეიშვილი, მელია, ჩერგოლეიშვილი, ბოკერია, ვიღაც ჭიაბერაშვილები, ვიღაცები კიდევ, არო 1000 უბედურება, ერთმანეთს ლანძღავენ, თათხავენ, ღიად, საჯაროდ, დაუპარავად, გუშინდელი თანამებრძოლები, გუშინდელი თანამეინახეები, მეგობრები. აი ესე ექცევიან ერთმანეთს. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს კონგლომერატი ადამიანების ხელისუფლებაში ჯვარი წერია, რომ დაბრუნდეს რა უსუზამ სამქვეყანას. რაც დააკლო და არ შეუსრულა, ბოლომდე შეუსრულებს უბედურ საქართველოს ყველაფერს. სხვათა შორის ამისთვის არიან მომართული ეს ადამიანები. ქართული ოცნება უძღობს. კი, ქართული ოცნება, ქართულმა ოცნება მომართა სოსოთოფურიძე, კრიმინალი და ძებნელი, ქართულმა ოცნება მომართა ჯერგოლეიშვილი, ქართულმა ოცნება მომართა ჭიაბერაშვილი, გულავა, იქ არ ვიცი კიდევ სხვა და სხვა ავაზაკები, ჩვენ მართავთ ამ მარიონეტებს თითქოს კულუარებიდან და ესე იგი ძალიან ძლიერები ყოფილა ამას ვაკეთებთ, ეს არის აღიარება ჩვენი ძლევამოსილებისა. და სიმართლე გითხრათ, საერთოდ არ გვაყოლებს ეს ამბავი იმ თვალსაზრისით, რომ ამ ძნელბედობის ჟამს, რაც ჩვენს გაშემოტრიალებს და იმ ომის ქარტახილის ფონზე, რასაც ახლა ატრიალებს რუსეთის ფედერაცია და პუტინი პირადად უკრაინაში, ქვეყანას უდგას უდიდესი გამოწვევები და ფიქრობ, ეს ბევრად უფრო მეტად საზრუნავია, ვიდრე რაცა პრიმიტივების თავპირზე ლეწვა, რომელიღაც პარტიაში, ამას პირდაპირ გეუბნებით. აგერ გუშინ გამობძანდა სულ პარტიის თავმჯდომარეს. და ძალიან მალე ვიტყვი, ვინმე ბძის მე პარტიის შეგრევა.
და ვინ მოახდინა ამ დაჯგუფების ფორმირება და ვინ მომართა ეს ხალხი ჩემ წინამდე ხო? დიახ. ეს ადასტურებს იმას, რომ რეალურად რა თქმა უნდა ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირება არის და ეს დაპირისპირება სავარაუდოდ გაღრმავდება. როგორც ჩანს, გარკვეულ დაჯგუფებას აღარ სურს ნიკანო კვერიას ხილვა პარტიის თავმჯდომარედ და უნდა პირდაპირ ზამონახოს კეზერაშვილის ჯიბემდე. ამ კეზერაშვილის ჯიბემდე სულაში ერთმანეთს ალეწავენ თავპირს და რა ვიცი, გააგრძელონ ასე. დიახ, ძალით. ვინ უკასრავთ? დიახ. შეიძლება თუ საქველმოქმედო ფონდმა ქართო. დიახ. ხო არა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ვფიქრობ თუ გავითვალისწინებთ ჩვენ საქველმოქმედო ფონდ ქართოს საქმიანობას აწეულების მანძილზე ეს მხოლოდ სიკეთისკენ გადადგმული ნაბიჯია, მე მაშინ ეჭვი არ მეპარება და ამ მიმართულებით, რადგანაც საქველმოქმედო ფონდმა შეიძლება როგორც ჩანს ფონდს აქვს შორსმიმავალი გეგმები და ამ გეგმების რეალიზება გაგრძელება. ბატონი ხიდაშელი მე რამდენადაც ვიცი და მახსოვს არის საქართველოს მოქალაქე ხასუსო და მას აქვს აბსოლუტური უფლება ლეგალური ბიზნეს საქმიანობა აწარმოოს საქართველოში. მე ბევრი ინსინუაცია გავიგე ამ ადამიანთან დაკავშირებით და ამ ინსინუაციების 100% დარწმუნებული ვარ იქნება თითიდან გამოწოვილი. როგორც ნებისმიერ ადამიანს ამ ქვეყნის მოქალაქის აქ ბიზნესის წარმოების უფლება, ისე აქ ბატონ ხიდაშელს ბიზნესის წარმოების უფლება და ასევე როგორც ნებისმიერი ადამიანი თანასწორია კანონის წინაშე, ისეა ბატონი ხიდაშელიც კანონის წინაშე თანასწორი. ესეა ჩვენი კონსტიტუცია და ჩვენი კანონმდებლობა. ამას ვერ გავექცევით. რისთვის შეიძლება მე კონკრეტული მონაცემი და ინფორმაცია არ მაქვს, დაველოდოთ შემდგომ ნაბიჯს დარწმუნებულია, რადგანაც საქველმოქმედო ფონდი აქვს ჩართული, ეს იქნება ხოლოდ ქვეყნის აკეთილდღეოდ გადადგმული ნაბიჯი, როგორც ყველა სხვა შემთხვევაში იყო. კარგად ბრძანდებოდეთ.